დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ ლიტერატურულ სამკუთხედს წარმოგვიდგენთ სხვა კაულის გამომცემლობა და ჩვენი საყვარელი რუბრიკის დრო დადგა გადაცემაში სტუმარი წიგნით და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება გამომცემელი გია ქარჩაძე. Ami, მადლობა, ხართ ჩვენთან სტუმრია და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი სამი ამბავი გვაქვს ამ შემთხვევაში და სანამ გადავალთ წიგნზე ჯემალ ქათამის მარტოობის ჩუმ ედომი ამ სახელწოდების წიგნზე აუცილებლად ვახსენოთ სიახლე, რომელიც უკავშირდება კლასიკად ქცეულ მოთხრობას სახელწოდებით იგი, რომელიც დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლის უმრავლესობამ საუკეთესოდ იცის. Da, მნიშვნელოვანი არის ის, რომ აგერ ამას წინათ სწორედ ტორესას უნატრია, რომ ეს მოთხრობა რა კარგი იქნება, რომ იყოს ინგლისურ ენაზეო და ამბავით ესე მალე დაგვეწია, ხო, ერთი ეს. Ჩნდა უცებ ინგლისურ ენაზე. ხშირად ინატრე ხოლმე ასეები. Კარგი, კარგი რა. ესე სწრაფად იშვიათად მისრულდება. Აი, უკვე თარგმნილია, უკვე გამოიცა თუ რა პროცესი. Ეს თარგმნილი არის დიდი ხანია, ეს წიგნი უკვე გამოიცა. Არა, ხა მეორე ტირაჟი დავებეჭდი და სხვათა შორის უკმარი ძალიან მალე მოხდა ეს ყველაფერი, სანამ თქვენამდეც მოვიდოდით და პრაქტიკულად, ნუ ყველგან არის ეს ინგლისურენოვანი გამოცემა და ჩვენდა გასაკვირად აღმოჩნდა საკმაოდ დიდი ინტერესი ინგლისურენოვანი გამოცემისადმი, რაც ცოტა თავიდან ცოტა სკეპტიკურად უყურებთ, მაინც საქართველოა და მაინც გასაგებია, რომ ინგლისური ენა კი მოდის თაობა, ვინც კარგად იცის, უცხოელებიც კი ისიც, ესეც, მაგრამ მაინც ახლა პრაქტიკულად პირველი შემთხვევაა, რომ ესე ინგლისურ ენაზე გამოცემული წიგნი გამოიტანეთ ბაზარზე და ჩვენ და გასაკვირად ძალიან ძალიან კაი გამოხმაურება ჰქონდა ამ ყველაფერს. იმდენად რომ მეორე ტირაჟი გახდა. ხო, იმდენად რომ მეორე ტირაჟი გახდა. ეს თარგმნელი. თარგმნელი არის ირლანდიური წარმოშობის ადამიანი PJ Hillary, რომელმაც კაიხნის წინ თარგმნა ეს წიგნი. პრაქტიკულად თუ ახლა ავტორიზებულს ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ ავტორი აღარ იყო ცოცხალი, მაგრამ ძალიან ვიყავით ჩართული ოჯახი ამის თარგმნაში, ჩემი ძმა, რომელიც პერსონალურად იცის ინგლისური, რომელმაც და ასე რომ მიყვებოდით ტექსტს და აი ქართული, მაინც ქართული ენა და მაინც რთული გასაღებია, უამრავი კონოტაცია, უამრავი რაღაც ალეგ გორია და ასე მიყვებოდით ამის თარგმანს, რომ საკმაოდ ესეთი ზუსტი და კარგი თარგმანი გამოვიდა. შესანიშნავია. Და ასევე არ დაგვავიწყოს და ვაანონსოთ და ვთქვათ ილუსტრაციების შესახებ და დაგეგმილი გამოფენის შესახებ. რა ხდება? კი ბატონო, ილუსტრაციების შესახებ ხო ეს. ილუსტრაციები პირველად წავაწყვეთ რამდენიმე წლის წინ, როდესაც ეს იგი თავიდან გამოვეცით გამომცემლობამ და ეს ილუსტრაციები გამოვიყენეთ, რომელთაც თავის დროზე გამოვიდა, სხვა თქმით, ზუსტად 20 წელია გასული პირველი გამოცემიდან ამ ილუსტრაციები 20 წლის წინ შეიქმნა ეს ილუსტრაციები. ყველას ჩემს ირგვლივ, ჩემ გამომცემლობის ახალგაზრდა თანამშრომლებსაც კი ეგონათ, რომ ეს რაღაც არის კლასიკური ილუსტრაცია, რომელიც ოდითგანვე არსებობდა, რა ვიცი, მეუბნებოდათ მიხაი ზიჩი სხვა არ არის, მეთქი თუ ემისი, რა ვიცი, იქნება უპიზრებან დახატეს რაღაც, ნუ შაყიროდით ამაზე, იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველას ისე ჰქონდა მიწოდებული ეს ილუსტრაციები, რომ ეს გაჩნდა ტექსტთან ერთად. ამას ენას შეკითხვაც კი დავდეთ, რომ რომელ საუკუნეშია დახატული ის ილუსტრაციები და ნუ გაიყო აზრები. სინამდვილეში ეს არის დახატული 20 წლის წინ ზუსტად მხატვარ კოტე სულაბერიძის მიერ. ჩვენი მართლა ჩემთვის მართლა ისეთი ორგანული ილუსტრაციებია, რომ რა ვიცი რა აკვირდება რაღაცნაირად. ზუსტად მაგიტო იწოს მაგ შეგიშნებას, რომ მართლა ეგ არის ხო, რომ ეს ხო ასე არსებობდა გამოქვაბულიდან არის თუ არ არის გამოქვაბულიდან კოტემ დახატა. სხვადასხვა ბევრი და აი ზუსტად 20 წლის მერე გადავწყვიტეთ გამომცემლობამ და ილუსტრატორმა, რომ გავაკეთოთ ამის უკვე საავტორო სერიგრაფიული ბეჭდები, ანუ გრაფიკა, როგორც საავტორო ორიგინალური გრაფიკის ბეჭდვა, ყველა ილუსტრაცია, აი ახლა ზუსტად იბეჭდება, ნაწილი უკვე დაბეჭდილიც არის, საავტორო ლიმიტირებული ეგზემპლარები, დიდ ფორმატში და მომცრო ფორმატებათაც. და დედიკა გალერეაში ხდება 23-ში, ამ 23 მაისს. 23 მაისს, კი, ზუსტად ორი დღით ადრე წიგნის ფესტივალამდე ხდება ეს გამოფენა, გახსნა, ასე ილუსტრაციების, რა თქმა უნდა, ეს ილუსტრაციები გაიყიდება და მოგონთ არის უბრალოდ მართლა ლიმიტირებული ტირაჟები და საავტორო ტირაჟი, ეს არის თვითონ კოტეს მიერ ნაბეჭდი გრაფიკა, ძალიან მნიშვნელოვანი. და ორი დღის მერე, რა თქმა უნდა, წიგნის ფესტივალი იხსნება და იქაც, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გვექნება წარმოდგენილი. ასე რომ 23
სამში გიწვით დედიკა გალერეაში ძალიან საინტერესო გამოფენაც იქნება ისიც იქნება წარმოდგენილი თუ როგორ იქნებოდა თვითონ ისტორია ამ ყველაფრის ამ ილუსტრაციების იქ წიგნის ისტორიაც იქნება ძალიან საინტერესო რამე გველის ჩემი აზრით და რაღაცნაირად დაემთხვა მართლა რომ ზუსტად 20 წელი ეს მრგვალი თარიღი გავიდა და ეხლა უკვე ავდიქით და გამოვიტანეთ ასე სახალხოთ ეს ავტორისეული ნაბეჭდობა თვითონ ჩართული ამ ამბავში და გვაქვს კონკრეტული ამბავი გვაქვს იგით ხო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასეთ მნიშვნელოვანი ტექსტის ირგვლივ ცხოვრება, ისე რომ ძალიან ტექსტი ბუნებრივია, ყოველთვის ცოცხალი იქნება. ეს ის შემთხვევა არის, მაგრამ აი ეს რაღაცა და ვითარდება კიდევ. კი, ძალიან მნიშვნელოვანია. კი, კი, ჩვენთვისაც რაღაც არ ქონდა ეს რაღაცნაირად დაგეგმილი, თავისთავად მოვიდა, დრო მოიტანა, ეთყობა რაღაცნაირად გარიდან მოვიდა ეს, ასე ვთქვათ, დაკვეთები თუ რა მოხდა, არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ერთად ყველაფერმა ესე მოიყარა თავიდან, გადაწყვიტეთ გაგვეკეთებინა ეს ნაბიჯი და მართლა ხო რაღაც ახალ ეტაპზე ადის ეს იგი სიკი ტიგნესური გამოცემა. აკეთ და ნუ ჩემ და ძალიან გასახარადაც ახლა პოპულარული კი მეტნაკლებად იყო, მაგრამ წლიდან წლამდე ვატყობ, რომ ინტერესი კიდევ უფრო იზრდება და კიდევ უფრო მეტად იზრდება ამ ტექსტისადმიც და წერლისადმიც საერთოდ. კი. კი ბატონო, და აი ახალი გამოცემა, ხო? კი ბატონო, ეს მარტოობის ჩუმი ედემი, ხო? ეს გამოცემა. ეს ცოტა განსაკუთრებული გამოცემა, ანუ ეს წიგნი მამ ჩემს ხელიდან არ გამოსულა ასეთი. ეს არის ჩვენ მიერ შექმნილი წიგნი. უბრალოდ აქ არის სიახლე რა, ჯერ ერთი პირველი ნაწილი, რაც არასოდეს არ გამოქვეყნებული. ეს არის მწერლის უბის წიგნაკი. ახლა მწერლის უბის წიგნაკი თვითონ მწერალი ამას არასოდეს არ აქვეყნებს, ეს ქვეყნება მერე. ეს მერეც გააჩნია როდის უნდა დადგეს, ეს უნდა იგრძნო რა დროს ხდება უკვე მწერალი არა თავის კუთვნილება და არ თუნდაც ოჯახის კუთვნილება, არამედ გაცილებით მეტი რა, უკვე ასე ვთქვათ, სახალხო კუთვნილება, როდის ხდება მწერალი და როდის გაქვს უფლება თუნდაც ოჯახს რომ გამოაქვეყნო ის, რასაც ის თავისთვის აკეთებდა, ძალიან ფრთხილად გასაკეთებელი რამაა. ხადია, კი, კი. ახლა რო გადაშოთ, ჩახედოთ ისეთი უცნაური რამე, ანუ ეს არის პირველი ნაწილი, მხოლოდ 4 ნაწილისგან შედგება რა. უცებ ისევ დაბრუნდა ცეკა სათბურში გამოსდილი ინტელიგენცია. უბრალოდ ფრაზაა ცალკე. ცეკა სათბურში ხო? წერია სადღაც და მე ეს უცებ ამოყვინთავს ამისი ასოციაცია რომან განზომილებაში თქვა. აბა რა. უცებ სირცხვილი არა ადამიანი რომ თავის უბადრუკ სიცოცხლეს ამოდენა ფასადებს ლამის აქ ქვეყანა შეძრას. ფრაზა ცალკე. აი ეს ფრაზა. ხმაურზე ქვეყანა მცალი თვალი გაახილა. ერთი წაიბუზღונה საბანზე თავი წაიფარა და ისევ დაიძინა. ქვეყანამ. ქვეყანამ. ხო. აი ესეთნაირად მიდის ეს უბის სიგნალი, აი ძალიან წერა ბევრმა ეცეს წერალი, მაშინ გახდება წერალი, როცა წასვლასაც ისწავლეს მაგალითად. აი ესეთი გაბნეული მიდის ეს, ახლა რეალურად თავიდან გვეგონა ჩვენ რომ ეს ნაწილი მაინც იქნებოდა ლიტერატურული გურმანებისთვის, ვინც აი ლიტერატურაში თავს ეძებს და აინტერესებს, მაგრამ მე მივხვდი რომ თვათ ეგრეც არაა საქმე, იმიტომ რომ ჩვეულებრივი მკითხველი უბრალოდ მკითხულის ის აი შეიძლება ძალიან უცნაური იყოს, რომ უცებ აბზაცი იმიერ თვალები წერი, რას ნიშნავს, ხო? უცებ მოგონილი გამოთქმა, რომელიც ჩაიწერა, მაგრამ ისეთ ინსპირაციას და ისეთ რეზონანსებს აძლევს ადამიანს, რომ დავაკვირდი ეს ყველაფერი. რომ მივხვდი, რომ ეს არ არის მარტო ლიტერატურული გურმანებისთვის, ეს არის აი ზოგადად ლიტერატურის მკითხველი ადამიანისთვის, თუ უნდა რომ წერილის იქითა, ასე ვთქვათ, ბექ სამყარო, ში რაღაცნაირად ლაბორატორიაში. ლაბორატორიაში შეიჭიტოს ხო? მეტეს ჯემალ ქარჩხაძის მოყვარულესათვის, ხო, მკითხველისათვის. ყველაფერი საინტერესო. ხო, მიყვეთოს, როცა გაქვს საქმე ეს ავტორთან, რომელიც ძალიან ზუსტია. აბარა. ტექსტებსაც ეს სიზუსტე ახასიათებს, ზუსტად ახასიათებს და იგის რო გითხოვ ხო, აი სულ ეგ განცდამაქ, რომ არც ერთი სიტყვა მეტი, არც ერთი სიტყვა ნაკლები, ან პირველი სიტყვიდან ბოლო სიტყვის ჩათვლით დაწურული, აი ბოლომდე გამოწურული ტექსტია და მითუმეტეს გაინტერესებს მაგ დროს, რომ რა ხდება. პლუს ამას ოღონდ აი ზუსტად თქვი, ესე იგი, რომ ამის იქით უკვე რა ხდება, რა რომ ხანდახან გონია ადამიანს, რომ ეს მოდის აი პირდაპირ რაღაცა ჩართულია სადღაც მიერთებული და ის წერს და ძალიან ბევრი ვიცით, რომ ასე ამის უკან ხდება უკვე უზარმაზარი ალიაქოთი რა, აი გონებაში, ნუ რა შინაგან სამყაროში, ნუ რა ხდება, რაზე ფიქრობს, საიდან სად უყურებს, რეებს ინჯავს, ასე შემდეგ, რომ ბოლოს მივიდეს იმ ზუსტ წერტილამდე, რომელიც ჩვენამდე მოდის და ამის უკან არავინ არ თქოს, რომ ან სიმშვიდეა, ან თავდაჯერებულობა, ან რამე ესეთი რა, ამის უკან არის აი ფორიაკი და ფორიაკი.
ყავია კი რა თქმა უნდა ხო ხო და ეს ძალიან კარგი ქაოსია ხო საიდანაც უნდა შეიქმნა სამყარო მე ქაოსი და სიმამაცელაში რაღაცნაირად ხო ქაოსში რომ შეაბიჯოდა აბა რა მოინდო მო რა ამ ქაოსიდან რაღაცა რაციონალური გამოძრო კაი ესეთი მამაცი ადამიანი უნდა იყოს ეს ეს კარგად გეცოდინება უმბერტო ეკოს მეტაფორა შემთხვევითი არ არის ხო რომ წერას უდესა დემიურგს ატარებს ხო ანუ მართლაც სითამამე და გადანება საჭირო რომ ღმერთმა ანუ ავტორმა შექმნა სამყარო კი ბატონო ან თუნდაც თომას მანე რო ამბობს რომ გარეგნულად მაინც წესიერად უნდა გვეცვას თუ წერლებს რომ შიგნით იმისთან ისეთი ქაოსი ხო ისეთი ქაოსი ან და ლოსა როდესაც ამბობს რომ ვერიტას რომანში ქაოსი იმიტომ რომ რომანში მაინც უნდა იყოს მოწესრიგებული სამყარო იმდენად უწესრიგოა რეალური სამყარო ამიტომ ექსპერიმენტული რომანი მას არ უყვარს რას გულისხმობს ამ ციტატაში მას მე ვიფიქროთ ჩვენ მაგრამ ასე რომ ნაწილი არის აი ასეთი ტიპის აი ანუ ესეთ სამყაროში შეუძღვება მკითხველს რომ უბრალოდ შეიძლება ცოტა დააბნიო ცოტა გააკვირო ცოტა რაღაცა ქვეტექსტი და ზეტექსტი რა ვიცი რას ნიშნავს ზეტექსტი ზეტექსტი შესანიშნავი მაინც რომ შავთეთრი არ შექმნა უფლმა ქვეყანა აი ესეთი დაწყვეტები ხო და ასე შემდეგ კი ბატონო ეს არის როგორი საინტერესო რემარკა გქონდა რომ შემდეგ ამ ჩანაწერებში ჩანაწერებს ისასოთა დიდიას ვიპოვით რომანში ხო შეიძლება რომანში შეიძლება განზომილებაში განზომილებაში ხო ორი რაღაცა უკვე შეცვლილი სახით იქი შეიძლება სხვაგან მე აქ დაიბადა რაღაც მასალა რომელიც შემდეგ იქს ხო მეორე არის ჩანაწერები პუბლიცისტური წერილებისათვის ხო პუბლიცისტიკაზე მამაჩემმა მუშაობა დაიწყო საკმაოდ გვიან ანუ მანამ ასე თქვა იყო დაკავებული მხოლოდ პროზით არცდებოდა სადაფერზე ან უცნაურია რომ ხშირა თამამ ხოლმე რომ იგი როცა გამოქვეყნდა მაშინ პოპულარული გახდა 77 წელს მაგრამ ერთი ინტერვიუც კი არ გაუცია ერთ ადამიანსაც კი არ შეხვედრი ამაზე სალაპარაკოთ არავინ არ მიუღია იმიტომ რომ რო აქცეულიყო ასე თქვა როგორ გითხრა იგის დანამატად რა რომ იგი კარგი კი ბატონო შეიძლება ძალიან სკაი მოთხრობა იყოს მაგრამ მეტი მაგ გასაკეთებელია ეს გასაკეთება იყო ამიტომ არაფერი იმდროინდელი შემორჩენილი არ არის 90-იან წლების ბოლოს უკვე ქვეყანა რო აირია და საკმაოდ აირი აი მაგ დროიდან გვა პუბლიცისტური ნაწერები უკვე უფრობა მეცა თავს რომ ამ სახით გამოეხატა თავისა თქმელი და არა მხატვრული განზომილებით აქედან გვაქვს უკვე პუბლიცისტური წერილები ეს პუბლიცისტიკა ცალკე გამოცემული გვაქვს მაგრამ აქ არის თვითონ ამ პუბლიცისტიკისთვის ნამუშევრები პუბლიცისტიკა აქა ჩვენც ვისაუბრე ამ წიგნზე მე ძალიან ხო ესეთი უცნაური ესენია საქართველოს გარკვეული აზრით ამ წლებში ფრჩხილებს გარეთ გამოვიდა უცნაური ესენია ხო ხო, პრინციპში მეტაფორებია. იდეა, რომელიც უბრალოდ ეს მეტაფორის ფორმაა, არც მაქვს მონიშნული არაფერი. ქვეყანა ეტყობა იმიტომ გაიხლიჩა ბჭყალებში, რომ ერთმანეთს მორჩილებაში შეჯიბრებოდნენ და ასე ჯანსაღი კონკურენციის გზით მორჩილებს უფრო მაღალი ხარისხისთვის მიეღწიათ. როგორი აქტუალურია? ხო და როგორ ეხმიანება იმას, რაც გადაცემს? არა, ეს სულ მუდმივად ეხმიანება. ესენ ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ამოკრებილი გოქ, ეს არ არის ყველაფერი, ხო? ანუ ამ ყველაფრიდან ამოკრებილი ის, რაც ჩავთვალეთ, რომ ვთქვათ გამოსაქვეყნებლად საჭიროს ისნოლოვანს იყოს მეორე ნაწილი რა ასეთ უბის სიგნამკიდან მესამე ნაწილი არის სწორედ პუბლიცისტიკიდან ესეთი პასაჟები რომელიც კონცეპტუალურად კრავს სათქმეს რა თქვა შემოქმედების შესახებ თქვა ენის შესახებ ლიტერატურის შესახებ სოფოკლეობა და აი იქ უფრო გაბნეული შეიძლება ერთ ინტერვიუში ერთი ნაწილი იყოს ძალიან ისე ჩამოყალიბებული და მეორე მოდეს ამას აი ესენი გავამთლიანეთ ჩვენ და იკითხება როგორც კონცეპტუალური ესეები კი ბატონო შემდეგ არის პროზიდან ასევე ამონარიდები იმიტომ რომ აკაც არის უცნაური ეს არსებობს მიამიტური გაიძვერობა და გაიძვერული გაიძვერობა ხო ასე შემდეგ კაცი მხოლოდ გარკვეულ ზღრამდეა საკუთარი თავის პატრონი და ასე შემდეგ ხო ესენი უკვე პროზიდან არის იმ ტექსტებიდან რომლებსაც ვისნობ ჩვენ მაგრამ ასე ერთად თავმოყრილი კიდე სხვა რამის განახებს და ეს პატარა მონაკვეთია ეს არ არის ძალიან დიდი და არ გადავთვირთავთ ხალხს და ბოლოში არის ესე ერთადერთი ესე რომელიც მამჩემმა დაწერა შეკვეთის დაკვეთის კი არა უბრალოდ აი ინტერვიუს გარე ფაქტორის გარეშე ეს არის რამდენიმე ფსიქოლოგიური შტრიხი ჩვენი უახლესი ისტორიისათვის ეს არის ძალიან საინტერესო კონცეპტუალური ესე რომელიც უბრალოდ აი როგორ გითხრა თითქოს მხატვრული განზომილებაც არის მოხმობილი თუ რას შვება საქართველოს როგორ გითხრათ თუ არსებობს ასეთი ზეგონი ხო რა გადაწყვეტილებებს იღებს დამოუკიდებლობის დაკარგვის დღიდან ვიდრე დღემდე ხო და ძალიან ძალიან უცნაური და საინტერესო ესე არის და ძალიან ბევრ რაღაცას პირდაპირ წინასწარ მეტყველებს რა შემდეგ განვითარებაში რა უნდა იყოს და რა ხდება ხო ასეთი ციგნია ესე და მე მოკლედ ბევრ საინტერესო რაღაცა შიგნით ჩემი აზრით ლიტერატურულიც არა ლიტერატურულიც პუბლიცისტური
ისტორიით ცოტა წინასწარმეტყველურიც. ნამდვილად. ცოტა შემაშინებელი სხვათა შორის, იმიტომ რომ რაღაცებს ისე შიშულად უყურებ ხანდახან საკუთარ თავს, რომ არც იქ სიამოვნებს რა ხანდახან ეს ის იქნება საზოგადოებრივი თვალი იქნება როგორც შენ საზოგადოებრივ არსებას ადამიანს როგორც საქართველოს მოქალაქეს და რე რა გჭირს და როგორ გჭირს. ცოტა ესეთიც არის, მაგრამ ნუ გაჩნია ეს რა ყველანაირად ეს კიდე უფრო აუცილებელია მე მგონი. სხვა დავისთავად. ხო და ესეთიანი შეფუთვათ ასეთნაირი ციგნათ მოკლედ გამოვეცით და შესანიშნავია. ო პლუს ეს მარი ჯემალ ქარჩხაძის თქვა საიუბილეო კონტექსტია, ხო? ნუ ახლა საიუბილეოს მაინც ხო ახლა დაბადების დღე არის დაბადების კი რა თქმა უნდა უბრალოდ ეს რომ ისთვის გეხსენებინა ეს ერთკვირიანი უგუნებობა გარანტირებული ხო? ძალიან არ უყვარდა ხო? არა თქვა ხო? არა ახლა ჩვენ რაღაცნაირად მაინც უნდა თქვათ. ხო გზა არა მაქვს. დაბადების დღე. ხო გზა არა მაქვს. კი. კი ბატონო. დიდი მადლობა გი. გია, შესანიშნავი იყო. ამ წიგნსაც წარმატებას უსურვებ. კი, მადლობა. ეს შევახსენებთ მაყურებელს რომ 23 მაისს დედიკას გალერეაში და ასევე მოიკითხონ ტირაჟი ჯერ კიდევ მეორე არის არსებობს ინგლისურენოვანი. კი. ვთქვი რომ უცხოელი მეგობრებისთვის მე ხშირად მაქვს ხშირად მინდა ხოლმე კარგი ქართული ტექსტი თქვა. იგი გვაქვს ინგლისურად და ეს ძალიან კარგი საჩუქარია და ისედაც ძალიან ბედნიერება რომ ეგ შესაძლებლობა გაქვს. ქართული ლიტერატურის შედეგია წაკითხო ვინმე მეგობარს და დიას კოკაკოლასაც მივსე, ესე იგი ახალი შეფუთვა. კი ბატონო, 21 წლამდე 21 წლამდე ევროპის ჩემპიონთა ესე იგი ეროვნული ნაკრების მხარდამჭერის პროცესზე. დინე სერგო მამარდაშვილის ბოთლი, თქვენ ჰეგელის. ხო. კი ბატონო და საინტერესო არის ამ თვალსაზრისითაც ეს ახალი შეფუთვა. მადლობა რომ გვიყურეთ, მეგობრებო, მე უკვე საფრანგეთიდან შემოგიერთებით კანის კინოფესტივალიდან, ბიჭები აქაურობას გაამაგრებენ და რა ვიცი, გადახედეთ ძველ გადაცემებსაც, იმიტომ რომ როგორც აგერ ჩუმა სტუმარმა ახსენა, დიამ როგორც ახსენა, წიგნის ფესტივალი ახლოვდება. ბატონო. და მე ვფიქრობ რომ ლიტერატურის სამკუთხედს ყველაზე კომპაქტურად აქვს თავმოყრილი ახალი გამოცემების ჩამონათვალი და ასე რომ მოადენ თვალი ჩვენ გადაცემებს. დიდი მადლობა გია. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა.